2019 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდები ფიზიკაში ამოცანა ნომერი 27. სხეულს შეუძლია უხახუნად მოძრაობა ჰორიზონტალურ სიბრტყეში R რადიუსიან წრეწირზე. მოცემული გვაქვს. ხახუნის ძალა არ გვაქვს, ნულის ტოლია. სხეულს შეუძლია უხახუნად მოძრაობა ჰორიზონტალურ სიბრტყეში R რადიუსიან წრეწირზე, ვიცით წრეწირის რადიუსი. გარკვეულმა ძალამ შეასრულა ამ მუშაობა, აგრეთვე ვიცით. რა მუშაობა შეასრულა გარკვეულმა ძალამ სხეულის სასამოძრავებლად. რადგანაც გვიწერია სხეულის სასამოძრავებლად, ესე იგი საწყის მომენტში სხეული არ იყო ამოძრავებული, შესაბამისად საწყისი სიჩქარე იქნება ნულის ტოლი და სხეულმა გააგრძელა ბრუნვა მუდმივი სიჩქარით. განსაზღვრეთ სხეულზე მოქმედი ცენტრისკენული ძალა. ვიკითხებიან F ცენტრისკენულს. ახლა თუ გავითვალისწინებთ, რომ ცენტრისკენული ძალა F ცენტრისკენული ტოლი არის 100-სა და A ცენტრისკენულის ნორმალის. კიდევ გავითვალისწინებით, რომ A ცენტრისკენული ტოლი არის V კვადრატი შეფარდებული 1-თან, ამ შემთხვევაში R დიდთან, რადგანაც წრეწირის რადიუსი მოცემული გვაქვს, რომ R დიდის ტოლი არის, შესაბამისად F ცენტრისკენული ტოლი იქნება M V კვადრატ შეფარდებული 1-თან. ხო, აქედან რა გამოგვდის ჩვენ? ჩვენ ახლა აქ M და V კვადრატი არ ვიცით, შესაბამისად მოდით მუშაობა გავითვალისწინოთ, რომ ტოლი არის კინეტიკური ენერგიის ცვლილებიც, A ტოლი არის დელტა E კინეტიკურის, ეს კი ტოლი იქნება MV საბოლოო სიჩქარეს კინეტიკური ენერგიას გამოკლებული საწყისი კინეტიკური ენერგია. თუმცა თუ გავითვალისწინებთ, რომ საწყისი სიჩქარეს სხეულის ნულის ტოლი აქვს, ეს წევრი არ გვიქნება, საიდანაც მივიღებთ, რომ ეს ტოლი არის MV კვადრატ ნახევრის. ხო, კარგით, ახლა აქედან რა გამოგვდის ჩვენ, რომ მუშაობა ტოლი არის, ესე იგი MV კვადრატ ნახევრის, საიდანაც MV კვადრატი ტოლი ყოფილა 200. ახლა ამ გამოსახულებას თუ შევიტანთ აქ, გამოგვივა, რომ F ცენტრისკენული ტოლი ყოფილა 2A შეფარდებული 1-თან. ანუ საბოლოოდ რო დავწეროთ, F ცენტრისკენული ტოლია 2A შეფარდებული 1-თან. პასუხი D.